ასე დაუბრუნდით მეგობრებო ეთერში და დაუბრუნდით უკვე იმისთვის რომ წარმოვადგინოთ სიუჟეტი მარიკა ლაფაური ორ შაბათს გვერდება ხოლმე ჰამბურგიდან ამჯერად იგი მოგვიყვება ჰერ რიგელინის შესახებ რომელიც 84 წლის გახლავთ და პიანინოზე დაკვრას ეუფლება თურმე ზოგადად ქალბატონი მარიკა ალბათ ყურადღებას შეაჩერებს იმის შესახებაც თუ რამდენად მნიშვნელოვანია ასაკოვანი ადამიანების სხვადასხვა აქტივობით დაკავდნენ მოდი მოусმინოთ სიუჟეტს შემდეგ კი დაუბრუნდებით ეთერში დილამშვიდობისა ძვირფასო რადიო მსმენელებო, ჰერ რიგელინი. დღეისათვის გადავწყვიტე მომეთხროთ თქვენთვის ცოტაოდენი ჩემი მოწაფის შესახებ. ბატონი რიგელინი, ჰერ რიგელინ, რომელიც ახლა 84 წლისაა და ჩემთან კვირაში ერთხელ ფორტეპიანოს გაკვეთილებს ღებულობს. ჩვენი სკოლა, სადაც კვირაში 2 დღე ვმუშაობ, ჰამბურგის შემოგარენში ერთ დაბაშია და გარშემო მდებარე სოფლების ადმინისტრაციული ცენტრია. მისი მეუღლე იმავე დროს გვერდით ოთახში პარალელურად კოლეგასთან გიტარის გაკვეთილზე დადის. არ ვიცი თუ დაგაინტერესებთ ეს ჩემი პატარა მონაყოლი, მაგრამ მინდოდა კი რომ გამეზიარებინა. Dass man überhaupt noch was gelernt hat. Ne? Also, und ich wollte ja auch gerne Musik, aber da war ja nichts. მე როგორ მინდოდა მუსიკაზე სიარული, მაგრამ არაფერი აღარ იყო. ახლა ხომ ნამდვილად უფრო უკეთესად შემეძლებოდა. რამდენი რამე უნდა აეტანა ბავშვს? ამბობს რიგელინი. რიგელინს ბავშვობა არ ჰგონია. ეს პერიოდი მეორე მსოფლიო ომის დროს დაემთხვა. ის აგროვებს ლიტერატურას, რაც გერმანულად ომის თემაზეა შექმნილი. ჩვენი მუსიკის გაკვეთილების რეპერტუარიც ძირითადად ამ პერიოდის სიმღერების გარჩევით შემოიფარგლება. ეს სიმღერა უფრო ძილისპირულია თუ? ვეკითხები მე. რიგელინი კი მიხსნის თუ რას ნიშნავს ქუქშენლიდა. აღმოჩნდა რომ ასე ერქვა სიმღერებს, რომლებსაც დიასახლისები მღეროდნენ. ესე იგი სახლში, სამზარეულოში ნამღერი. ჩრდილო გერმანულ დიალექტზე, Plattdeutsch, სამზარეულო Küchen. Küchen, ja, das ist so plattisch. Also von der Küche her. Küche, ja, Küchen, die Kök. Die Kök von Küche, das Plattdeutsch, ne? რიგელინმა ზედმიწევნით იცის 1930-40-იანი წლების სიმღერები. მას ამ პერიოდის შემსრულებლების დიდი კოლექცია აქვს. გერმანულად შლაგა. ეს ეგრეთ წოდებული საესტრადო რეპერტუარია. აქვე მცირე გადახვევა. ესტრადა, ეს სიტყვა დამკვიდრდა საბჭოთა კავშირის სივრცეში, რადგან საბჭოთა იდეოლოგიის მიხედვით თვით ტერმინოლოგიაც კი, რომელიც დასავლური ბურჟუაზიული სამყაროდან მოდიოდა, ხმარებიდან უნდა ამოღებული ყოფილიყო და იქმნებოდა ადგილობრივი საბჭოთა დასახელებები. ასე დაერქვა გასართობ მასობრივ ხელოვნებას ესტრადა. აი რა წერია საბჭოთა ენციკლოპედიაში ესტრადის შესახებ. Политическую устремленность утверждались в борьбе с буржуазной. იდეურობა და პარტიული მისწრაფება მტკიცდებოდა ბურჟუაზიულ იდეოლოგიასთან, რევოლუციამდელ მდარე და ბანალურ ხელოვნებასთან ბრძოლაში. თავისი გზა საბჭოთა ესტრადამ იპოვა რევოლუციურ სინამდვილესთან დაახლოებაში, კომუნისტური პარტიულობის დაუფლებაში. ესტრადა ამჟამად საბჭოთა კავშირში გახდა ყველაზე მასობრივი ხელოვნება. В СССР стала одним из самых массовых искусств. Цитатის ბოლო. რა საოცარია რომ სულ რაღაცა რამდენიმე ათეული წელი გვაშორებს ამ და მსგავსი შინაარსის ტექსტებისაგან. Und dann waren die aber von der Nordpolar, das waren ein bisschen ältere als wir, nicht? Das waren so Ausbilder, ne? Die Bahnen mit mal weg da, nicht? Nordpolar was war das? ნაპოლარა არის, ვეკითხები მე. Nationalpolitische Erziehung. ნაციონალურ პოლიტიკური აღზრდა. ჩვენს გაკვეთილებზე ბევრს ვლაპარაკობთ ხოლმე, თავიდან ეს გარკვეულ უხერხულობას მიქმნიდა. უკვე მესამე წელია, რაც მეცადინეობთ. ფიქრობდი, ჩემი მოვალეობა მუსიკალური ნაწარმოებების სწავლაში მივეხმარო, მაგრამ ნელ-ნელა მივხვდი, თუ რა დიდი მნიშვნელობა აქვს მისთვის ამ საუბრებს, რომლებიც ყოველთვის მისი ბავშვობის წლების გარშემო ტრიალებს. ბევრჯერ მოსმენელს ყოველთვის დიდი სიამოვნებით ისევ ვისმენ. ამას წინათ მეცადინეობა უნდა გამეცდინა და ამ საათის ანაზღაურების მიზნით მასთან სახლში მივედი.
სხვა დროსაც გაგვიკეთებია ხოლმე ასე და როცა ასე ხდება, მისი მეუღლე სპეციალურად ნამცხვარს აცხობს, ცოტას ბაღშიც გავიხედავთ ხოლმე, მათ ბოსტანს დავათვალიერებთ. მიყვებიან თუ როგორ შემოდის ხშირად მათ ბაღში შველი ან ირემი. ჩიტებისთვის სპეციალური საკენკის პატარა მოედანი აქვთ გაკეთებული, როგორც აქ იციან ხოლმე. ჰენრი გელინი ყოფილი მოტომრბოლელია და მოტოციკლეტების საამაყო კოლექცია აქვს. 8 გაპრიალებული, ყველაზე ძველი 1938 წლის სპეციალურად აშენებულ ხის ქოხში უყენია ყველა თავის დიპლომებთან და ჯილდოებთან ერთად. თავად ომის შემდეგ ავტომექანიკოსი მაისტერი გახდა. სახლშიც ყველაფერს თავად აკეთებს. ამჯერად ამ მისვლისას დამხვდა მათ ლოჯში ჩამოკიდებული რამოდენიმე ქაღალდის ვარსკვლავი. ასეთები შობის დროს იციან ხოლმე. გავხარდათ ცოლ-ქმარს, რომ ავღნიშნე და მოვიწონე ეს ვარსკვლავები. პურის ჩასადები ქაღალდის პარკებისგან არის გაკეთებულიო. ხელათშივე გამოიტანა სამზარეულოდან ამ პარკების გორგალი. აი ამისგანო. ამ შაბათის ჟურნალში უნახავთ აღწერილობა. თუ როგორ კეთდება და გაუკეთებიათ, დაუწებებიათ, ჩამოუკიდიათ ეს ვარსკვლავები. ძალიან მესიამოვნა. ცოტა მათ ბუთქუნა კატას მოვეფერე და დავემშვიდობე მომავალ კვირამდე. მე კი ცვირფასო მსმენელებო, სანამ დაგემშვიდობებოდეთ, მინდა ვიკითხო, როდის ექნებათ ჩვენს ხანდაზმულებს იმის საშუალება, ხალისი, რომ თუ უნდათ ცეკვაზე, მუსიკაზე, თუ ცურვაზე იარო. როდის იქნება, რომ არ ატყდება ერთი ამბავი სოციალურ ქსელებში რაიმე ვიდეოზე, სადაც არც თუ ხანდაზმული ქალი თავის მოწაფეებთან ერთად ცეკვავს და მას აზიარებენ ბევრნი წარწერით. Bebo nachet ra. Aber von wem? გისურვებთ კარგ დღეს. მომავალ ორშაბათამდე. მარიკა ლაფაური ჰამბურგიდან. Kennen Sie den? Nein. პიკის საათისათვის. Singen Sie mal. Haichi Bombaichi, da, da. Das ist doch ein ganz altes. Da, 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 da. Das wird auch Weihnachten viel gesungen. Ja? Ja.